კანდიდატი იმ უზარმაზარ რესურს, რასაც ქვია სახელმწიფო და ის საპრეზიდენტო კანდიდატი ის თანაშ ეს მთავარი კონკურენტი პოლიტიკურმა პარტიებმა ერთმანეთს დაუმორჩა კონკურენცია. ყველაზე მიტმული საუკუნე. ამ საუკუნემ, რომელიც 2 მილიონ ნახევარს აჭარბებს და 20 წლის განმავლობაში საქართველოში სტუნება თბილისში მთავარ გამზირზე და მთავარ მოვიწყოს. გულის ძირარი სახალხო პროცესთან ერთად მეძლევა უზარმაზარი შანსი არა მხოლოდ სამშვიდობო პროცესთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე უსერიოზულესი გამოწვევა არის დღეს ჩვენი სამშობლოსათვის, არამედ ყველა იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სოციალური სამართლიანობის საკითხებს, სოციალური წონასწორობის აღდგენის საკითხებს, ადამიანების დასაქმების საკითხებს, იმიტომ რომ უმუშევრობა ერთი ორად გაიზარდა ოქტომბრის არჩევნების შემდგომ.